Gigi Siramua. Gigi's აქვს მთავარი, Gigi's შეერა საკუთარი ძალების და Gigi არის ნიჭიერი ადამიანი. სცენაზე რო გადიხარ ნერვიულო? სცენაზე გასვამდე კი, მაგრამ სცენაზე სხვა მომენტია უკვე, ანუ ის რაღაც გერთვება სხვა. კი, ანუ ის მომენტიც არის რაღაც 1-2 გაღმებული სახე თუ შეამჩნიე და თუ ხდები რომ ვიღაცას ჩაავლე, მაშინ მე არ მიყურო, მე არ ვიყურო. რო გახსოვს. კი. აქვს მანერა, რომელსაც ვებიძვით. და რომელსაც ნელ-ნელა ვამარცხებ. თავიდან ფეხბურთს ამაშობდისავით. იმიტომ გაქვს ეს დგომა, ხო? ხო, კი, აი ფეხბურთის ბრალია. ეს დგომა იმიტომ გაქვს, ხო? ესე. ეგ დგომა არ ვარ გას სცენაზე, უნდა გაასწორო ხოლმე. ფისობრივად და ხარისხობრივად უკეთეს პროდუქტ შემოგთავაზებს გიგი და ამ შემთხვევაში თუ ის ამას გააკეთებს, ნამდვილად კარგი შანსი ექნება რომ შემდეგ ტურში ვნახოთ. You never too, I'm the games you play.